Rabedi ეწევა ბათუმის 21-ე საბავშვო ბაღს ჯერჯერობით გაურკვეველია. Ამ მიმართულებით თანხა 2017 წლის ბათუმის ბიუჯეტის პროექტში არ არის ასახული. Შენიშნა ფრაქცია რესპუბლიკელებმა ბიუჯეტის პროექტის განხილვისას გამოთქვეს. Შესაბამის სამსახურებს კი რეაგირებისკენ მოუწოდეს. ოცდამეერთე საბავშვო ბაღი თავდაპირველად ლერმონტოვის ქუჩაზე მდებარეობდა. Შენობის დანგრევის შემდეგ ტერიტორია დღემდე აუთვისებელია. Რაც შეეხება სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებას, ის ჯავახიშვილის ქუჩაზე მდებარე საბავშვო ბაღს შეუერთდა. Მოგვიანებით კი საერთოდ დაიხურა. აღნიშნულ დასახლებაში მცხოვრებლები ბაღის გახსნას წლების განმავლობაში უშედეგოდ ითხოვენ. ახლომახლოს გადატვირთულია კონტინგენტით და მე მგონი აუცილებლობასია მიგანშრული რო გაიხსნას და ისეც 40 და მეტი ბავშვია ზოგან თანამშრომლები ნაკლებია რა ვიცი. არსებული საბავშვო ბაღის შენობა ასევე იჯარით ჰქონდა აღებული შეპესე ახალგაზრდობას. ბათუმის მერიის აპარატის ინფორმაციით სახელშეკრულებო ვადის გასვლის შემდეგ ობიექტის თვითნებურად დაკავება გადაწყვიტეს. სასამართლო დავის შედეგად შეპესეს შენობის დაცლა დაეკისრა. თავად მოიჯარეები კი შენობის დაცლას არ აპირებენ. მათ ბათუმის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება უკვე გაასაჩივრეს. ისინი დღეს უკანონობაში თვითმმართველობას ადანაშაულებენ. შენობის დაცლას შეიძლება არ ვაპირებთ, რადგან სასამართლო დავები ჯერ არ დასრულებულა. ამჟამად მიმდინარეობს როგორც სამოქალაქო, ასე ადმინისტრაციული წესით ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში დავა. Და პირველი სხდომა ჩანიშნული არის 1 დეკემბერს 2016 წლის სათვის. შეპესე ახალგაზრდობა ობიექტი 10 წლის წინ იჯარით აჭარის განათლების სამინისტროს განაიყო. შენობა მოგვიანებით აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს გადაეცა. შემდგომ კი მერიის მფლობელობაში გადავიდა. დამფუძნებლის განცხადებით ავარიულ და უმოქმედო ობიექტ 250,000 ლარისღირებულების აღდგენითი სამუშაოები ჩაუტარეს. რევაზ ნაკაშიძე მერია საიჯარო ხელშეკრულებით გათვალისწინებული პირობების დარღვევაში ადანაშაულებს. საიჯარო ხელშეკრულებით პუნქტი ჩაწერილი იყო აღორძინებისათვის ხარჯების გაღებული ხარჯების შემდგომ რეაბილიტაციას ესე ანაზღაურებას ექვემდებარებოდა ან და იქ პუნქტი ასეთი კიდევ საიჯარო ხელშეკრულების საფასურში ჩაითვლებოდა. არც ერთი გაკეთებულა და არც მეორე. თუნდაც უპირობოდ გაშვება არაერთხელ გააკეთეს ამაზე აქცენტი, მაგრამ ვერ შეძლეს და დღემდე ჩვენ აი ამ მიმართულებით 110-ზე მეტი სასამართლო პროცესი გავიარეთ 10 წლის განმავლობაში. აღნიშნულ შენობაში ამჟამად კერძო ბაღი და პროფესიული სასწავლებელი ფუნქციონირებს. ბათუმის საკრებულო საფინანსო ეკონომიკური განვითარების კომისიის თავმჯდომარე კი ირწმუნება, რომ ჯავახიშვილისა და ლერმონტოვის დასახლებას 2017 წელს რეაბილიტირებული საბავშვო ბაღი დაუბრუნდება. შემიძლია მოსახლეობას უთხრა, ამ უბნის მოსახლეობას უთხრა, როგორც კი სამართლებრივი პროცედურა და პროექტირება კაპიტალური რემონტის დასრულდება, დავარწმუნო მინდა ეს მოსახლეობა, რომ ჩვენ ეკონომიების ხარჯზე მივახცევთ იმას, რომ ეს ბაღი 2017 წელს ამ ბაღს ჩაუტარდეს კაპიტალური რემონტი და ამ უბანს მიემატოს კიდევ ერთი საბავშვო ბაღი. რაც შეეხება 25 თანამშრომელს, რომელიც 21-ე საბავშვო ბაღში იყო დასაქმებული, ბათუმის სხვადასხვა სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაშია გადანაწილებული. ბაღების გაერთიანების ინფორმაციით, იმ შემთხვევაში თუ კი მოხდება აღნიშნული ბაღის რეკონსტრუქცია, თანამშრომლებს აქ სურვილისამებრ დააბრუნებენ.